მოსახლობასთან შეხვედრებს განაგრძობს ქართული ოცნების გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სოსო ვახტანგაშვილი გორის რაიონის სოფელ სობისში ზეღდულეთსა და ახალსოფელში იმყოფებოდა მოსახლოებამ. ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატთან სასმელი და სარწყავი წყლის პრობლემებზე ისაუბრა. შიმშილობა არის ჩვენ სოფელში, კი არა ყველა. წყალი არ არის, თუ კი რამე მოყავს, ხო? ამაზე აი ახლა წყალი რო არ არის, ის ფუჭდება. ხო, ძეთა. უსრო იმას იყიდი, რა ქვია, ნისიათ და უკვე ქცენი და მაღაზიაში შედიხარ, ნისიათ იყიდი ყველაფერს, ეს არის სიკვდილი უკვე ჩვენი. ქართული ხარ. ქართლის ალბათ ყველა სოფელი არის ერთ-ერთი პრობლემის წინაშე დამდგარი, ეს არის სარწყავი წყლის და სასმელი წყლის უქონლობა და გლეხკაც როდესაც სარწყავი წყალი არ აქვს, მისი სოფელში ცხოვრება აზრს კარგავს. ამიტომ მთელი სოფელი დგას ფეხზე და 1 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილს და კოალიცია ქართულ ოცნებას აძლევს მას იმ იმედით, რომ ამ სოფელში დაბრუნების ღირსეული ცხოვრების და სიკეთის დრო დაბრუნდეს.